ეთერშია კურიერი 6 საათზე, ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. Ierusalimში ცეცხლის გადმოსვლის რიტუალი შესრულდა. კოუკლიდან ცეცხლი ტრადიციულად Ierusalimის პატრიარქმა თეოფილოს მესამემ გამოიტანა, რომელიც სულ რამდენიმე წუთში მთელ ტაძარში გავრცელდა. ღონისძიებას ადგილობრივებთან ერთად მსოფლიოდან Ierusalimში ჩასული მართლმადიდებლები ესწრებოდნენ, მათ შორის ქართული დელეგაციაც. წელს ისტორიულ ქალაქში უსაფრთხოების განსაკუთრებული ნორმები მოქმედებს. სამართალდამცველები არიან მობილიზებული. უმმა ცვლილება შეიტანა ცერემონიის წესდებაშიც. Arabma მართლმადიდებლებმა, რომლებიც ეკლესიაში ყიჟინით და შეძახილებით შედიან, ეს რიტუალი დაბდაბების და სხვა მუსიკალური საკრავების გარეშე ჩაატარეს. Ამიტომაც სოლიდარობა გამოხატეს ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე ომში დაღუპულთა და მათი ოჯახის წევრების მიმართ. დღის ბოლოს ცეცხლს საქართველოშიც ჩამოიტანენ, რეის ჯორჯიან ერვესი შეასრულებს იერუსალიმიდან ფრენა დღის ბოლოს შესრულდება და თვითმფრინავი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სავარაუდოდ 23 საათსა და 40 წუთზე დაჯდება. Ამ შემდეგ ცეცხლს სამების საკათედრო ტაძარში წაიღებენ, საიდან რაც მას ქვეყნის მასშტაბით სხვა მართლმადიდებელ ტაძრებში გავრცელებენ. Გამოშვებას პოლიტიკური თემებით განვაგრძობთ. ირაკლი ყობახიძესთან სატელეფონო საუბრის შესახებ შარლ მიშელმა Facebook-ზე დაწერა. ვისაუბრეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის სატელეფონო საუბარში საქართველოში განვითარებული მოვლენები განვიხილეთ და კიდევ ერთხელ დავადასტურე ევროკავშირის სრული მხარდაჭერა ქართული საზოგადოების მიმართ, რომელიც ქვეყნის ევროპულ მომავალს პირველ ადგილას აყენებს. საქართველოს მოქალაქეების მოწოდება ღია დემოკრატიული და პლურალისტური საზოგადოებისკენ უნდა იყოს გათვალისწინებული. აქტიური დებატები არის ქვაკუთხედი და ახლა საჭიროა ნამდვილი დიალოგის დაწყება. საქართველოს მომავალი ევროკავშირს ეკუთვნის. არ გაუშვათ ხელიდან ეს ისტორიული შანსი, წერს ევროპული საბჭოს პრეზიდენტი. Სოციალურ ქსელ X-ში დაწერა მიშელთან საუბრის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ და ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კანონ პროექტებზე ვისაუბრე ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელს. გამოთქვის სინანული იმის გამო, რომ არაერთი შეთავაზების მიუხედავად პარტნიორები თავს არიდებენ საგნობრივ დისკუსიას გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტის თაობაზე. გარდა ამისა აღნიშნე, რომ დღემდე ვერ მოვისმინეთ ვერცერთი არგუმენტი კანონ პროექტის წინააღმდეგ, რომლის ერთადერთი მიზანი ქართული საზოგადოების მიმართ შესაბამისი ორგანიზაციების გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების უზრუნველყოფა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ყურადღება გაბამახვილა იმ გარემოებაზეც, რომ უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციები 2023 წლებში საქართველოში რევოლუციის მოწყობის ორმცდელობაში იყვნენ აქტიურად ჩართული. ამასთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება არის აუცილებელი პირობა ევროკავშირის მთავარი რეკომენდაციის შესრულებისთვის, ეგრეთ წოდებული დეპოლარიზაციის უზრუნველყოფისთვის, წერს პრემიერი. ოპოზიცია პრემიერს აკრიტიკებს და ხელისუფლებას ბრალდებებს უყენებს. მმართველი გუნდის ოპონენტები აცხადებენ, რომ ქართული ოცნება ქვეყანას დემოკრატიას და დასავლურ კურსს აშორებს. ის პოზიციები კი, რომლებიც პარტნიორების მხრიდან ისმის, ოპოზიციის თქმით კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ გამჭვირვალობის კანონი ქვეყანას და მის ევროპულ მომავალს აზიანებს. ევროპული საბჭოს პრეზიდენტიც, მას შემდეგ რაც პრეზიდენტს საქართველოს პრეზიდენტს ესაუბრა, ცდილობს, რომ კიდევ ერთხელ აუხსნას ვითარების სიმძიმე და თხოვს, რომ დიალოგის გზით მოგვარდეს ფაქტობრივად ის კონსტიტუციური გადახვალა, რომელსაც ღიად ახორციელებს ქართული ოცნება. მაგრამ პასუხი ირაკლი ყობახიძის პრემიერის თანდობისთვის შეუფერებელია და დიპლომატიურ პროტოკოლს ცდება. ეს კიდევ ერთი განაცხადია იმისა, რომ
კურსის ცვლა მიმდინარეობს ქვეყანას აშორებენ დასავლურ ორბიტას, ქვეყანას აშორებენ დემოკრატიას. თუ კი ვინმე არსებობს დიპლომატიაში, საგარეო სექტორში, თუ კი ვინმე ჩვენთან პარტნიორობს, უნდა ჩვენი ქვეყნის წინსვლა, ყველა ჩართული ამ პროცესში და ცდილობს. თუ ცდილობენ ეს პატარა ბიჭები დაარწმუნდნენ იმაში, რომ ძალიან არასწორ ნაბიჯებს და კონკრეტულ მოქმედებებს აქვს ადგილი. ჩვენ ვხედავთ ერთის მხრივ მთელი საერთაშორისო საზოგადოების სოლიდარობას ჩვენი ხალხის მიმართ და ვხედავთ პოზაში ჩამდგარ ქართულ ოცნებას, იმდენად იზოლირდებიან და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდად დაამთავრებენ. განსხვავებულია მართველი გუნდის შეფასებები. უმრავლესობა თვლის, რომ განსხვავებული მოსაზრებები პრობლემა არ არის, თუმცა ბევრი შეფასება, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში ისმის, გადაჭარბებულია. ქართულოსობაში თვლიან, რომ ხელისუფლება სწორედ დიალოგისკენ არის მოწოდებული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ქვეყანაში ყველა პროცესი იყოს გამჭვირვალე. კანონი არაფერს არ ითვალისწინებს გარდა ერთი რამისა, რომ ყველას დაფინანსების წყარო და დასაფინანსებელი პროექტები იყოს საჯარო საზოგადოებისთვის და სახელმწიფოსათვის. რაც შეეხება ბატონი შალმიშელის მიერ ნათქვამ სიტყვას, რომ ჩვენ ნამდვილი დიალოგი უნდა ვაწარმოოთ, ჩვენ ყოველთვის ამ ნამდვილი დიალოგისკენ ვართ მოწოდებული, იმიტომ რომ ჩვენ იმის გამო, რომ ამ ქვეყანას ქონოდა მშვიდობა, სტაბილური განვითარება, დემოკრატია შეუფერხებლად განვითარებულიყო, მათ შორის ბატონი შალმიშელის შემოთავაზებულ, ასე ვთქვათ, მის პროექტსაც დავეთანხმეთ 2020 წლის არჩევნების შემდეგ. მიუხედავად ამისა, პოლარიზაცია ამან არ შეასუსტა, გააძლიერა პირიქით პოლარიზაცია. თუ არის საუბარი ნამდვილ დიალოგზე და ნამდვილ პარტნიორობაზე, სწორედ ეს არის ჩვენი ერთადერთი, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ასე ვთქვას, პირობა და მოთხოვნა. საქართველო ჩვენ პარტნიორებთან არის ყოველთვის პირნათელი. რევოლუციების მოწყობის პრაქტიკა საქართველოში უნდა დამთავრდეს. შეუთანხმებლობა შეთანხმება ყოველთვის ჯობს, მაგრამ რეალობა საკმაოდ მძიმეა, როდესაც ჩვენი პარტნიორების მხრიდან ხშირად ხდებოდა წახალისება ქვეყნის შიგნით გარდაფინანსებით დესტრუქციული ქმედებების მოწყობის და დღესაც, რაც უყურებ ჩვენ თბილისის ქუჩებში, ესაც ხდება წახალისებით, წაქეზებით და პირდაპირი მესიჯია, რომ არ წაიკითხონ და გააპროტესტონ. ორმაგი სტანდარტებიდან უნდა გამთავისუფლდეთ, დავიწყოთ საუბარი და რა თქმა უნდა ქვეყნებს მისი მასშტაბის მიუხედავად არ უნდა აუგრძალოთ საკუთარი ინტერესების პრიორიტეტულად დაცვა. ცით განსხვავებულ მოსაზრებებში არავითარი ტრაგედია არ უნდა დავინახოთ. ჩვენ შეიძლება გქონდეს განსხვავებული მოსაზრებები და ამისთვის არსებობს დისკუსია პარტნიორებთანაც, ქვეყნის შიგნითაც. დისკუსიის ფარგლებში უნდა გაირკვეს და მის უდიდებულესობას ხალხს უნდა გქონდეს არჩევანის გაკეთება ყოველთვის. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში არ მგონია, რომ რაღაცა ისე იყოს მდგომარეობა, რომ რაღაცა დიდი აჟიოტაჟის ატეხვის საბაბი არსებობდეს ჩვენ ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ ბევრი შეფასება, რომელსაც ვისმენთ, რბილად რომ ვთქვათ, გადაჭარბებულია. საქართველოს მთავრობას მოუწოდებთ ევროკავშირისკენ გზა პარტნიორებთან, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობით გაგზელოს. ამის შესახებ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ჯეიმს ობრაიანმა განაცხადა: ჩვენ ქართველი ხალხის გვერდით ვდგავართ. მათ ნათლად განაცხადეს, რომ ევროატლანტიკურ ინტეგრაციას მხარს უჭერენ. ჩვენ საქართველოს მთავრობას მოუწოდებთ ევროკავშირისკენ გზა პარტნიორებთან, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობით გაგზელოს, წერს ჯეიმს ობრაიანი იქსზე და აღნიშნავს, რომ ამის შესახებ ამერიკის ხმის ჟურნალისტესაუბრა. საქართველო გარდამტეხ მომენტშია, ჯერ კიდევ არის იმ გზაზე დაბრუნების შესაძლებლობა, რომელიც ქართველ ხალხს სურს და იმსახურებს. ამის შესახებ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მრჩეველმა დერეკ შოლემ განაცხადა: საქართველო გარდამტეხ მომენტშია. მრავალწლიანი პარტნიორობის შემდეგ ჩვენ წუხვართ, რომ საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებები ახლა სასწორზე დევს. ჯერ კიდევ არის იმ გზაზე დაბრუნების შესაძლებლობა, რომელიც ქართველ ხალხს სურს და იმსახურებს, წერს დერეკ შოლე იქსზე. ბოლო დღეებში მოწმენი გახდით აღელვებული ახალგაზრდების ჯგუფების მიერ პარლამენტზე თავდასხმისა, რომლებსაც აორგანიზებდნენ, მიუძღოდნენ და აქეზებდნენ რადიკალური ოპოზიციური პარტიები და არასამთავრობო ორგანიზაციების ერთი ჯგუფი, წერს პარლამენტის თავმჯდომარე იქსზე და განცხადებას თან ურთავს ვიდეოებს. პოლიცია ძირითადად პარლამენტის შენობის დაცვით შემოიფარგლებოდა, ძალას მხოლოდ პარლამენტის შესასვლელების დაცვისა და შენობაში შეჭრის აღსაკვეთად იყენებდა. ოთხ შაბათს კი, როდესაც პარლამენტზე თავდასხმა განსაკუთრებულად ძალადობრივი იყო, პოლიცია მხოლოდ პარლამენტის შიდა პერიმეტრში
პერიმეტრზე მოქმედებდა. მიუხედავად იმისა, რომ თავდამსხმარების გადაადგილების და გამოხატვის თავისუფლებისთვის წინააღმდეგობა არავის შეუქმნია, ისინი მაინც უტევდნენ და ვანდალურად აზიანებდნენ პარლამენტს, რომელიც ქართული დემოკრატიის ყველაზე მთავარი ინსტიტუტი და სიმბოლოა. საჭირო გახდა 8 პოლიციელის ჰოსპიტალიზება, ერთ-ერთ მათგანს გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. სამწუხაროდ არც ერთმა უცხოურმა საელჩომ და საერთაშორისო დონორმა ორგანიზაციამ არ დაგმო ძალადობის შემთხვევები. მეტიც ბერმა მათგანმა ძალადობრივ თავდასხმებს მშვიდობიანი უწოდა. სამწუხარო გამოსვლება გვასწავლის, რომ ძალადობის წაყრუება მომავალში მეტ ძალადობას ახალისებს. მწუხარ, რომ საქართველოს პარლამენტს და უცხოურ საელჩოებსა და დონორებს შორის მჭიდრო თანამშრომლობის მიუხედავად არავინ გამოიჩინა საკმარისი კეთილი ნება და კეთილსინდისიერება, რომ ადეკვატურად შეეფასებინა საქართველოს ეროვნული ინსტიტუტების საწინააღმდეგო ძალადობა. წერს შალვა პაპუაშვილი. Parlamentis tamjdomaris aret nakhmeba opozitsia. Mati natseli atskhadebs rom aktsiebi mshvidobiania. Mativet kmit demonstrantebis inaagdeg mimartuli khmedebebi khelisuflebis provotsirebulia. Elchebit sazogadoebats sakartvelos shignit tveni kveqnis garet saertashorisop partnerobi qvela natlat khedavs tu ras chadis es tavroba. Vin raunda dagmos chemtvis gaugebaria dasagmobia es kanoni. და კოცების მოქმედება შვიდობიანი მომიტინგების წინააღმდეგ. ის გვაქვს არგუმენტები სასაუბრო ანჩვენან თელმა დიპლომატიურ კორპუსმა, ყველა საგარეო მინისტრმა, ევროპულმა კომისიამ, ევროპულმა პარლამენტმა, აშშ-ის სახელმწიფო დეპარტამენტმა, თელმა მსოფლიომ მოუწოდა საქართველოს, რომ ამ კანონის მიღება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს აზარალებს. ამიტომ ისევ და ისევ თუნდაც დიპლომატებს მოუსმინოს და მათ განცხადებზე ისაუბროს, შეაჩეროს რუსული კანონის მიღება. რაც შეეხება აქციებს, აქციები არის არსებითად მშვიდობიანი. შეფასება კეთდება მართულ გუნჩიც. მათი განცხადებით აქციის მონაწილეების მხრიდან განხორციელებული ძალადობა და აგრესიული დამოკიდებულება სამართალდამცველების მიმართ აქციაზე გადაღებულ კადრებში ჩანს. ვიდეოში ასახულია, რომ დემონსტრანტების პეცრაზმის წევრებს სხვადასხვა საგანს, მათ შორის შურდულით რკინის ბურთებს და ქვებს ესვრიან. ქართული ესნება დასავლელი პარტნიორების მხრიდან ორმაგ სტანდარტებზე საუბრობს და აცხადებს, რომ ეს ურთიერთობებს აზიანებს. მათთვის გაუგებარია ის, რაც სხვაგან კანონით არის აკრძალული, რატომ უნდა იყოს დასაშვები საქართველოში. პრაქტიკულად არის წახალისება ქუჩის ფორმირებისა, დესტრუქციული ძალების მოქმედებისა. თითქოს ქვეყანაში პოლიციური ძალები გადამეტებით მოქმედებენ, არადა რეალურად ხედავთ, რომ ხშირად მომიტინგეები პოლიციელებს ეძებენ, რომ დაპირისპირება მოახდინონ და ასეთი კონკრეტული ფაქტის ნახეთ, როდესაც საკანონმდებლო ორგანოში დანაყოფები, პოლიციური დანაყოფები იყვნენ შიგნით, მათ პრაქტიკულად კონტაქტი არ ჰქონდათ მომიტინგეებთან, მაგრამ მომიტინგეების დესტრუქციულმა ჯგუფებამ მიაკითხეს ჭიშკარს და ჭიშკარს იქეთ შეუტიეს პოლიციას. Ну, ჩაიდინეს აბსოლუტურად მიუღებელი კმედებები, ვანდალიზმი, შეურაცხყოფა, წორევა საკანონმდებლო ორგანოს, ეს რა თქმა უნდა დემოკრატიულ პრინციპებს ეწინააღმდეგება და ასევე ორმაგი სტანდარტის ნაწილია, როდესაც საქართველოში ამას იწონებენ და ამ დროს დასავლეთ თავად დასავლეთში ხდება სწორედაც რომ პოლიციური ძალების მხრიდან გადამეტება ჩვენ ნახეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ასევე საფრანგეთში როდესაც ახალგაზრდა მომიტიგეებს სწორედაც რომ ძალის გადამეტებით უსწორდებიან რატო ვეუბნებით ჩვენ დასავლელ პარტნიორებს რომ არ ჰქონდეთ ორმაგი სტანდარტი ჩვენთან ურთიერთობაში იმიტომ რომ ის რაც კაცრად და მკაფიოდ არის აკრძალული და კანონით დასჯადი არის მათ ქვეყანაში და კანონს იყენებენ ბოლომდე ის ჩვენთან თურმე არ შეიძლება ეს არის ორმაგი სტანდარტი და საბოლოო ჯამში ამ ურთიერთობას ფუნდამენტალურ ურთიერთობას აზიანებენ და ერთჯერადი მიზნის მიღწევის გულისთვის მზად არიან რომ აი ეს ურთიერთობა ეს ცივილიზაციური კავშირები დააზიანონ ამიტომაც მოუწოდებთ რომ ორმაგი სტანდარტებით ურთიერთობა საქართველოსთან დამაზიანებელი არის სალომე ზურაბიშვილი ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებს შეხვდა. შეხვედრას ევროპის სხვადასხვა ქვეყნის 21 ელჩი ესწრებოდა, მათ შორის ევროკავშირის ელჩი. პრეზიდენტმა ისაუბრა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, მათ შორის საპროტესტო გამოსვლებზე. ზურაბიშვილმა თხოვნით მიმართა ელჩებს მაღალი დონის ვიზიტები მაისის ბოლომდე განხორციელდეს.
დღევანდელი დღის გზამნილი არის, რომ ნამდვილად საქართველოს ევროპული გზა ნარჩუნდება, როგორც ეს წერია ჩვენს კონსტიტუციაში. საქართველოსთვის ერთადერთი გზა არის და ეს არის კონსტიტუცია, რომლის დასაცავად ვარ აქ და ამავდროულად მე წარმოვადგენდა ვიცავ საქართველოს მოსახლეობის ხმას. ახალგაზრდებისას, რომლებიც ქუჩებში არიან გამოსულები, ძალიან მნიშვნელოვნად და პასუხისმგებლიანად, თუმცა ასევე დანარჩენი მოსახლეობის ხმასაც, რომლებიც ქუჩაში არ დგანან, მაგრამ იზიარებენ ევროპულ პერსპექტივას და გეგმას მრავალი წლის განმავლობაში და გამოხატეს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის სურვილი. ასევე მრავალი წლის განმავლობაში მე არ ვარ დემონსტრაციის არც ერთი მოძრაობის ლიდერი, მე ვარ ქვეყნის პრეზიდენტი. უბრალოდ მხარს უჭერ იმას, რაც ხდება ჩვენი ევროპული ნების კვალდაკვალ. ამით განცხადება გავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. უწყების განმარტებით სამინისტროს ჰქონდა ინფორმაცია, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალები და აქციის ორგანიზატორები გეგმავდნენ მოეწყოთ ეგრეთ წოდებული პერფორმანსი და მოეხდინათ ბითომ და სამართალდამცველების მხრიდან ძალადობრივი ქმედებების ინსცენირება. უწყების ინფორმაციით ისინი ასევე აპირებდნენ ჩაეცვათ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების ფორმა და გავრცელებინათ ინფორმაცია თითქოს პოლიცია აქციის მონაწილეებს შეუერთდა. განცხადებაში ასევე წერია: ბოლო პერიოდში მიმდინარე აქციების მონაწილეები შეკრება მანიფესტაციის დროს, ასევე სხვადასხვა მედია საშუალებებით მიმართავენ პოლიციელებს და მოუწოდებენ შეუერთდნენ მათ პროტესტს. იმის გამო, რომ მათ მიერ დასახული მიზნის მიღწევა ვერ მოხერხდა, აქციის მხარდამჭერები სხვადასხვა სოციალურ ქსელში ღიაცვამენ კითხვებს იმის თაობაზე, თუ როგორ არის შესაძლებელი პოლიციის უნიფორმისა და ეკიპირების მოძიება. მოვუწოდებთ პოლიტიკური პარტიების არომადგენლებს, აქციის ორგანიზატორებს და მსგავსი განზრახვის მქონე პირებს, თავი შეიკავონ ამგვარი პროვოკაციებისგან და პატივისცემენ სამართალდამცველთა პროფესიულ საქმიანობას. აქცია რუსთავზე გვიან ღამი დასრულდა, იყო რამდენიმე მსვლელობა. ბოლოს აქციის მონაწილეებმა ქართული ოცნების ოფისის მიმდებარე ტერიტორიიდან კვლავ ქვეყნის მთავარ გამზირზე, ქაშვეთის ეკლესიასთან გადაინაცვლეს და სანთლები დაანთეს. რუსთავის გამზირი ისევ გადაკეტილი იყო, აქციას ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წევრები შეუერთდნენ. მანამდე გადაკეტილი იყო სანაპიროც. დემონსტრანტების ნაწილმა მშვიდობის ხიდზე ევროკავშირის დროშა გამოფინა. მოთხოვნა უცვლელია, ისინი ხელისუფლებას გამჭვირვალობის კანონის უკან გაწვევას თხოვენ. კიდევ ერთი მოთხოვნა დაკავებული აქტივისტების გათავისუფლება. პროტესტი გრძელდება და გაგრძელდება მანამ, სანამ არ მივახცათ შედეგს. მაქსიმალურად შევქმნით დისკომფორტს პოლიციურ რეჟიმს ჩვენს ქვეყანაში. მთავარი აქცია იყოს მშვიდობიანი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. არ გადაუხვიოთ კანონს, სანამ საჭირო იქნება. აქცია გაგრძელდება იქამდე, სანამ ჩვენ ჩვენსაც არ გავიტანთ. ასე ვიცავთ ყველანი ერთად, მეც როგორც ერთი რიგითი მოქართველი საქართველოს მოქალაქე, ამ ქვეყნის დამოუკიდებლობას არავინ არ აპირებს სახლებში დაბრუნებას გამარჯვების გარეშე. ეს აქციები გაგრძელდება ბოლომდე, მანამ სანამ რუსული კანონი არ იქნება გაწეული და ჩვენ ვიბრძოლებთ ყველანი ერთად. ჩვენი მიზანი არის, რომ ეს ხელისუფლება შევცვალოთ. თბილისში მიმდინარე პროცესებს სოციალურ ქსელში ეხმაურება ხვიჩა კვარაცხელია. გინდა მკაფიო დავაფიქსიროთ ჩემი აზრი და თქვა, რომ ჩვენ ვიმსახურებთ ვიყოთ ევროპის ნაწილი და ამაში ხელი არაფერმა უნდა შეგვიშალოს. ძალიან განვიცი იმას, რაც დღეს ჩემ ქვეყანაში ხდება, მიჭირს ამ ყველაფრის ყურება. მინდა მკაფიო დავაფიქსირო ჩემი აზრი და თქვა, რომ ჩვენ ვიმსახურებთ ვიყოთ ევროპის ნაწილი და ამაში ხელი არაფერმა უნდა შეგვიშალოს. მინდა ყველა ისეთი ერთიანი და ბედნიერი ვიყოთ, როგორც 26 მარტს. არ მინდა ჩემი სიტყვები ვინმე სასიკეთოდ გამოიყენოს, მით უმეტეს იმ ხალხმა, ვინც ჩემ ყოველნაბიჯს აკრიტიკებდა და დამცინავად უყურებდა. მე მიყვარს თითოეული ქართველი, მე მიყვარს ჩემი საქართველო და მთელი ჩემი საქმიანობა და მიღწევებიც ჩემი ქვეყნისთვისაა, მისი წარმატებისთვის და ევროპული მომავლისთვის და ჩემი სიცოცხლის ბოლომდე ასე იქნება. წყდება გული, რომ დღეს სიტყვებით უფრო ვაფასებთ ადამიანის პატრიოტიზმს, ვიდრე საქციელით. არა ყოველფერ სას გვაპირისპირებს კი საქართველოს წინსვლას და გამარჯვებას. მე ვარ საქართველო წერს კვარაცხელია. პროცესებს გამოეხმაურა დედაქალაქის მერი. სოციალურ ქსელ X-ში კახაყალაძე წერს: დღეს ბულინგის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეა. არა სიძულვილის ენას, აგრესიული ჯგუფების მიერ ბოლო დროს განხორციელებული სიძულვილი უნდა დასრულდეს. არა რუსულ კანონს, არა რომელიმე ქვეყნის კანონებსა და დირექტივებს. ყველა კანონი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, არის ქართული. წინ ევროკავშირში, წინ საქართველოსთვის, წერს კახაყალაძე.
თბილისში ოფიციალურად გაიხსნა აზიის განვითარების ბანკის 57 წლიური შეხვედრა. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა ADB-ს მმართველთა საბჭოს წლიური შეხვედრა საქართველოში იმართება. 68 ქვეყნიდან მოწვეულ სტუმრებს, მათ შორის ფინანსთა მინისტრებს, ცენტრალური ბანკის მმართველებს, მთავრობების მაღალი რანგის წევრებს, კერძო და აკადემიური წრეების არომადგენლებს სიტყვით მიმართეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, აზიის ბანკის პრეზიდენტმა და ქვეყნის ფინანსთა მინისტრმა. ხიდი მომავლისკენ, ირაკლი ყობახიძემ დღევანდელი შეხვედრის მთავარ მოტივზე ისაუბრა, რაც მისი თქმით საჭირო პლატფორმას თავაზობს წევრ ქვეყნებს ეკონომიკური განვითარების ტენდენციების, საერთო მიზნების, გეგმების, რეგიონული თუ გლობალური კრიზისების დაძლევის პერსპექტივების განსახილველად. პრემიერი ამბობს, რომ ამავე დროს ეს ფრაზა საუკეთესოდ ასახავს საქართველოს კურსს, რაც უფრო განვითარებულ, ეკონომიკურად ძლიერ, უსაფრთხო და დაცულ მომავალზე გადის. პრემიერმა ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასა და გაუმჯობესებულ ეკონომიკურ მაჩვენებლებზეც ისაუბრა. ჩვენი გადაწყვეტილებით და ნაბიჯით ვქმნით უფრო განვითარებულ, ეკონომიკურად ძლიერ, უსაფრთხო და დაცულ მომავალს შემდგომი თაობებისთვის. ამ ხედვას აძლიერებს ჩვენი სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობა, რომელიც საქართველოს ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელ ხიდად აქცევს. ჩვენი უნიკალური მდებარეობა გვაძლევს საშუალებას ერთდროულად ვიყოთ ევროპის ნაწილი და ამავე დროს ღირსეულად ვატარებდეთ ისტორიული აბრეშუმის გზის ერთ-ერთი მემკვიდრის სტატუსს. მოგეხსენება, ჩვენი სტრატეგიული სატრანსპორტო დერეფნებით უმნიშვნელოვანეს როლს ვასრულებთ ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის ფუნქციონირებაში, რომელიც სხვა მარშრუტების სტაბილურ, უსაფრთხო და საიმედო ალტერნატივად ჩამოყალიბდა. ჩვენ გავაგრძელებთ აზიური ბიზნესისა და ინვესტორებისთვის საუკეთესო ბიზნეს გარემოს შეთავაზებას და რეგიონში მათი გაფართოების შესაძლებლობის უზრუნველყოფას. მინდა სიამაყით აღვნიშნო, რომ ჩვენ ვქმნით შესაძლებლობებს როგორც საქართველოსთვის, ასევე სრულიად რეგიონისთვის და ამ პროცესში ჩვენი ამოსავალი წერტილი ყოველთვის ქართველი ხალხი და მისი კეთილდღეობაა. ამ კონტექსტში ჩვენი უმნიშვნელოვანესი მიღწევაა ის, რომ არსებული გამოწვევების მიუხედავად ჩვენ შევძელით ფისკალური და მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნება, პოსტპანდემიურ პერიოდში საქართველოში ორნიშნა ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა. სამი წლის საშუალო მაჩვენებელმა კი 9.7% შეადგინა. ჩვენ ვაგრძელებთ ეკონომიკური ზრდის იმპულსის შენარჩუნებას მიმდინარე წელსაც, 2024 წლის პირველ კვარტალში ზრდამ 7.8% შეადგინა. მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ ინფლაცია ბოლო ერთ წლის განმავლობაში 3%-ზე ნაკლებია, ხოლო ბოლო სამი კვარტლის განმავლობაში ეს მაჩვენებელი 1%-ს არ აღემატება. აღსანიშნავია ისიც, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი და საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია მუდის ქართული ეკონომიკის ზრდასთან დაკავშირებით პოზიტიურ პროგნოზებს აკეთებენ. სწორად დაგეგმილი პოლიტიკით ვაგრძელებთ საქართველოს პოზიციების გაუმჯობესებას საერთაშორისო რეიტინგებშიც, რაც უფრო მეტ ინსტიტუციურ თუ კერძო ინვესტორს იზიდავს ქვეყანაში. საერთაშორისო სავალუტო ფონდის 2030 წლამდე პერიოდის მსოფლიო ეკონომიკის გრძელვადიანი პროგნოზების მიხედვით საქართველოს ერთულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის დეკადური ზრდის პროგნოზის მიხედვით მსოფლიო საუკეთესო სამეულში მოხვდა. ეს შედეგები მიღწეული იქნა მთავრობის დიდი ძალისხმევის შედეგად, რომელიც მშვიდობის უზრუნველყოფით და სწორად დაგეგმილი ინსტიტუციური რეფორმებით მიზნად ისახავს შემდგომ ეკონომიკურ ზრდას, ქვეყანაში სიღარიბის სრულად აღმოფხვრას და მოსახლეობის კეთილდღეობის ხარისხის გაუმჯობესებას. ამ მხრივ უნდა აღინიშნოს, რომ მთავრობის დღის წესრიგში მთავარი პრიორიტეტი არის დაკავშირებადობა. ჩვენ ვაგრძელებთ ინვესტირებას საქართველოს მრავალ განზომილებიან რეგიონულ ჰაბად გარდაქმნაში, რათა სრულად ავითვისოთ ქვეყნის სტრატეგიული მდებარეობის პოტენციალი. მიმდინარე რეგიონალური კრიზისების ფონზე ენერგიისა და სავაჭრო სატრანსპორტო ალტერნატიული მარშრუტები გადამწყვეტია საერთაშორისო სტაბილურობის, ენერგეტიკისა და სურსათის უსაფრთხოებისთვის. ამის გათვალისწინებით ჩვენ ველით უფრო მჭიდრო ჩართულობას ჩვენი პარტნიორების მხრიდან, რათა წინ წავიწიოთ ისეთი საკვანძო სტრატეგიული პროექტების მიმართულებით, როგორიცაა შავი ზღვის წყალქვეშა ელექტრო და ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელები, შავ ზღვაში საბორნე მიმოსვლის სერვისები და სხვა. ქვეყნის მნიშვნელოვანი პრიორიტეტია ინფრასტრუქტურის გაძლიერებაც. ჩვენ ინტენსიურად ვაშენებთ აღმოსავლეთ-დასავლეთ და სამხრეთ-ჩრდილოეთის საავტომობილო ინფრასტრუქტურას, რაც საქართველოს სატრანზიტო ფუნქციას კიდევ უფრო გააძლიერებს. ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტისა და თბილისის ახალი საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობის პროექტები. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ გათვალისწინებულია ყოვლისმომცველი რეფორმის პროგრამა ქვეყნის სარკინიგზო სექტორისთვის, რაც გადამწყვეტია საჯარო კორპორაციების რეფორმის წარმატებით განხორციელებისთვის.
ეს ძალისხმევა ემსახურება საქართველოს განვითარებას და საპასუხისმგებლო საქმეში კარგად ვაცნობიერებთ, რომ თანამედროვე გლობალურად დაკავშირებულ მსოფლიოში ქვეყნის ეკონომიკური გაძლიერება პარტნიორობის გარეშე შეუძლებელია. მინდა მადლობა გადაუხადო აზიის განვითარების ბანკს საქართველოს აქტიური მხარდაჭერისთვის და მრავალწლიანი წარმატებული თანამშრომლობისთვის. ჯამბურად 4.5 მილიარდი ამერიკული დოლარი მიიმართება ისეთი მნიშვნელოვანი სექტორების და პროექტების დაფინანსებაზე, როგორიცაა ჩქაროსნული მაგისტრალები, ელექტროგადამცემი ხაზები, სხვადასხვა მუნიციპალური ინფრასტრუქტურა, განათლება, ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობა. სიამაყით მინდა აღნიშნო ისიც, რომ ჩვენი ქვეყანა აზიის განვითარების ბანკს 2007 წელს შეუერთდა, როგორც აზიის განვითარების ფონდის ბენეფიციარი. დღეს კი საქართველოს აღნიშნულ ფონდში უკვე დონორი ქვეყნის სტატუსი აქვს. ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს ჩვენს მიზანდასახულობას და საქართველოს განვითარების შეოქცევადობას. მეგობრებო, ჩვენი მიზანია გაგრძელდეს ჩვენი ქვეყნისა და რეგიონის გაძლიერება და სრულად იქნეს საქართველოს პოტენციალი გამოყენებული, რათა ის გახდეს მთავარი ფინანსური, ეკონომიკური და კომერციული ცენტრი, ისევე როგორც ლოგისტიკის, ტექნოლოგიების, განათლებისა და სერვისების ჰაბი შავი ზღვის რეგიონში. ამდენად ჩვენი ხედვა და ძალისხმევა შევქმნათ მშვიდობიანი, უსაფრთხო და უზრუნველყოფილი მომავალი ჩვენი შვილებისთვის ურყევია. საქართველო პოზიციონირებს როგორც აზიის და ევროპის დამაკავშირებელი ქვეყანა. წელს უკვე როგორც ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მქონე სახელმწიფო გმასპინძლობთ და იმედი მაქვს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იქნება ჩვენი როლის დაფასების აღმნიშვნელი ამ შუადერეფნის კვალობაზე. აზიის განვითარების ბანკი უმნიშვნელოვანესი პარტნიორია საქართველოსთვის 2007 წლიდან, როცა შეუერთდა ქვეყანა ამ საერთაშორისო ინსტიტუტს. ჩვენ უკვე გავხდით აზიის განვითარების ფონდის დონორი, რაც განსაკუთრებულ როლს გვანიჭებს. ჩვენი პრიორიტეტები არის მაკროეკონომიკური სტაბილურობის უზრუნველყოფა, ფისკალური კონსოლიდაცია, კაპიტალური ინვესტიციების ხელშეწყობა, დიდი პოტენციალის ათვისება, სტრუქტურული რეფორმების განხორციელება და დაკავშირებადობის უნარის გაზრდა. ნათელი მომავლისკენ ხიდის ასაგებად ჩვენ მჭიდრო თანამშრომლობა გვჭირდება განვითარებაზე ორიენტირებულ პარტნიორებთან და ამისთვის მზად ვართ. ყურადღება უნდა გავამახვილოთ ყველა იმ გამოწვევაზე, რაც აქტუალურია მსოფლიოში, მათ შორის კლიმატის ცვლილება. ის გამოწვევები, რომელიც კრიზისებიდან მომდინარეობს და ეს შეიძლება საფუძველს უცვლიდეს გადარჩენის გზებს. განვითარება ვერ შეჩერდება. გამოწვევები უნდა იქნას დაძლეული. დღევანდელი შეხვედრა გვაძლევს საშუალებას სიღრმისეულად გავიაზროთ ის ქმედებები, რაც მსოფლიოში არის განსახორციელებელი, რომ შევქმნათ სასურველი მომავალი. კლიმატის ცვლილებებიდან გამოწვეული საფრთხის იგნორირება შეუძლებელია. 2023 იყო ყველაზე ცხელი წელი ამ პლანეტაზე. რამაც გავლენა იქონია სხვადასხვა ქვეყნის მოსახლეობაზე და კლიმატის ცვლილებების მიმართ მოწყლადობა გაზარდა. კიდევ ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის ციფრული ტექნოლოგიების განვითარება, რათა დიდი სიფრთხილით მოხდეს ხელოვნური ინტელექტის გამოყენება, რომ ეკონომიკური ზრდა იყოს უზრუნველყოფილი და ამავდროულად ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის და კლიმატის ცვლილებების სფეროში არსებული გამოწვევები იქნას დაძლეული. განვითარების ბანკი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ხელოვნური ინტელექტის საშუალებები და ტექნოლოგია ზოგადად იყოს გამოყენებული ყველაზე გონივრული გზით. ირაკლი კობახიძე იაპონიის ფინანსთა მინისტრ სუზუკი შუნიჩის შეხვდა, რომ მომასვილის აზიის განვითარების ბანკის შეხვედრის ფარგლებში სტუმრობს. იაპონიის ფინანსთა მინისტრმა საქართველოს პრემიერს ონიშების მასპინძლობისთვის მადლობა გადაუხადა. განიხილეს თანამშრომლობის და პარტნიორობის გაფართოვების საკითხები. ყურადღება გამახვილდა ეკონომიკური კავშირების კიდევ უფრო გაღრმავების პერსპექტივებზე, მათ შორის ინვესტიციების მოზიდვის, ექსპორტის ხელშეწყობის, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების მიმართულებით. ამ კონტექსტში საუბარი შეეხო საქართველო-იაპონიის ერთობლივი ბიზნეს ფორუმის გამართვის შესაძლებლობას, რაც ბიზნესებს შორის კავშირების გაძლიერებას შეუწყობს ხელს. აქცენტი გაკეთდა ასევე პოლიტიკურ დიალოგზეც, რომელიც მათი შეფასებით ქვეყნებს შორის მაღალ დონეზეა. მინისტრმა ირაკლი კობახიძე საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი იაპონიის მტკიცე მხარდაჭერა დაუდასტურა. მანამდე ირაკლი კობახიძე აზიის განვითარების ბანკის პრეზიდენტს შეხვდა. პრემიერმა მას ვიზიტისთვის მადლობა გადაუხადა და ბანკის წლიური შეხვედრის საქართველოს ჩატარების მნიშვნელობაზე ისაუბრა. აღნიშნა აზიის განვითარების ბანკის განსაკუთრებული მხარდაჭერა ქვეყნისთვის სტრატეგიული მიმართულებების დაფინანსების თვალსაზრისით, მათ შორის ინფრასტრუქტურულ, ენერგეტიკულ და განათლების სფეროებში, როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორში. ითქვა, რომ საქართველოსა და ADB-ს თანამშრომლობის 2024-28 წლების სტრატეგია მიზნად ისახავს საქართველოს მდგრადი განვითარების ხელშეწყობას. ყურადღება დაეთმო ქვეყნის
ქვეყანაში ეკონომიკურ წინსვლას და ამ ტენდენციებს. აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა განაგრძობს სტრუქტურულ რეფორმებს და სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტებს. საუბარი შეეხო მასშტაბურ პროექტებს, რომლებიც საქართველოს სატრანზიტო როლის გაძლიერებას ისახავს მისად. აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით საქართველოში 1,9 მილიარდის დოლარის ღირებულების 16 აქტიური საინვესტიციო პროექტი მიმდინარეობს. Ახლო აღმოსავლეთში განვითარებული ომი გარდამტეხ ფაზაში შედის. ისრაელის მთავრობამ დაჯგუფება ჰამას ტყვეების გათავისუფლებისთვის ერთი კვირის ვადამისა. წინააღმდეგ შემთხვევაში ნეთანიაჰუ ღაზის საზღვრისპირა ქალაქ რაფაჰში სამხედრო ოპერაციას დაიწყებს. ამ მომენტისთვის შუამავალმა მხარემ, ეგვიპტემ, უკვე დაადასტურა ინფორმაცია, რომ დაჯგუფება ჰამასის წარმომადგენლები ეგვიპტეში არიან. ფასილიტატორები ამბობენ, რომ ჰამასი მზად არის შეთანხმებას დათანხმდეს, თუ აღნიშნული შეთანხმება არ შედგება. ამას ასიათასობით ადამიანის მსხვერპლი მოყვება, აცხადებს არის ჰუმანიტარულ საქმეთა კოორდინაციის ოფისი. ამერიკის 130 უნივერსიტეტსა და კოლეჯში მასობრივი პროტესტის დროს პოლიციამ 2200 ადამიანი დააკავა. ვრცელდება ინფორმაცია ათეულობით დაშავებულის შესახებ. პოლიცია პროპალესტინელი დემონსტრანტების წინააღმდეგ რეიდებს ატარებს. დემონსტრანტების მიმართ ბრუტალური მეთოდების გამოყენების გამო პრინსტონის უნივერსიტეტის 14 სტუდენტმა შიმშილობა დაიწყო. ძალოვნებმა სტუდენტების წინააღმდეგ რეზინის ტყვეები, ხმოვანი მანათებელი ყუმბარები, ცრემლსადენი არი, წყლის შავლი და ხელკეტები გამოიყენეს. ოკუპანტებმა ხარკოვი დაბომბეს, გაჩნდა ხანძარი, დაშავდა სამი ადამიანი, მათ შორის ერთი ბავშვი. გავრცელდა ზელენსკის განცხადება, რომელიც შვეიცარიაში ივნისში დაგეგმილ სამშვიდობო სამიტზე საუბრობს. უკრაინის პრეზიდენტი ამბობს, რომ შეხვედრაზე სამ საკითხს დააყენებს, მათ შორის ატყოების გაცვლა კიევ მზადაა ყველა ტყვეგაცვალოს და ამისთვის ომის დასრულებას არ დაელოდება. საკითხებს შორის არის ატომური უსაფრთხოების უზრუნველყოფა და თავისუფალი საზღვაო ვაჭრობა. უკრაინამ ამერიკული დახმარების პირველი პარტია უკვე მიიღო, საუბარია 1 მილიარდ დოლარის ღირებულების შეერაღებაზე. პარალელურად ომის კვლევის ამერიკული ინსტიტუტი ოკუპირებულ ლუგანსკში უკრაინელების გენოციდზე საუბრობს. წერს, რომ რუსული ადმინისტრაცია სამშობიარობაში მშობლებს ემუქრება, რომ თუ ისინი რუსულ პასპორტს არ აიღებენ, მათ ახალშობილებს ჩამოართმევენ, რაც შესაბამისი კონვენციის კლასიფიკაციით გენოციდია. ორი წლის ევროპის ჩემპიონატების საკვალიფიკაციო რაუნდში საქართველოს 17-19 წლამდელთა გუნდების მეტოქეები ცნობილია. წელიწყრა ნიონში უეფას სათა ოფისში გაიმართა. 19-წლამდელთა ნაკრები ელიტ რაუნდში ნორვეგიას, შვედეთს და ესტონეთს დაუპირისპირდება. გიორგი ხიზანიშვილის 17-წლამდელთა ნაკრები კი ფინალურ ეტაპზე მოსახვედრად პოლონეთს, სლოვენიას და სომხეთს შეხვდება. შეჯიბრება ახალი ფორმატით ჩატარდება და ევროპის ჩემპიონატზე 8 გუნდი იასპარესებს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია, მე გემშვიდობებით, კურიერი კი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. თქვენ კი მანამდე შეგიძლიათ დღის სხვა სიახლეებს გაეცოცხლებთ. გორძა რუსთავი, 2 წერტილი ჯი. ნახვამდის.